ამ დედაცანო ოთხი შემადგენლებს პროგრესიცით დამთავრდა პირველი წრე, გუნდმა დაიკავა პირველი ადგილი და განაგრძობა ბრძოლა უმაღლეს ლიგაში დასაბრუნებლად. ცხრილიდან გამომდინარე, საბოლოო ცხრილიდან გამომდინარე, არ გვაქვს დამშვიდების უფლება, იმიტომ რომ მეორე მესამე ადგილზე ხომ გუნდები, კლუბები ახლოს იყოფებიან ჩვენთან და ამიტომ მაქსიმალურად ვწtildeობთ რომ მეორე წრე უფრო მეტად მომზადებული, უფრო მეტად დაკომპლექტებული და უფრო მეტად კარგი ფეხბურთის ხარისხიანი ფეხბურთის ჩვენების სურვილი გვაქვს. როგორც მთავარი წვლილი ვთვლი, რომ პირველ წრეში გუნდის თამაშის ხარისხი ვერ პასუხობდა იმ მოთხოვნებს, რასაც უმაღლეს ლიგასთან, უმაღლეს ლიგაში გადამწყვეტი გუნდი უნდა თამაშობდეს, იყო რამდენიმე თამაში, სადაც გუნდის თამაში ვერანაირ კრიტიკას ვერ უძღვნა, მიუხედავად დადებითი შედეგისა. რამოდენიმე გოლში გამოჩნდა, რომ აშკარად გაძლიერება გჭირდება და ვმუშაობ იმაზე, რომ ეს გოლი შეიცვალოს კვალიფიკაციური ფეხბურთელებით, რომელიც გუნდის წარმატებას მოგდას მეორე წრეში და მთლიანად ჩემპიონატს დაამთავრებს, ისე რომ უმაღლეს ლიგაში გადავიდეს გუნდი. გადარბადარაც ხარვეზები, როგორც მოგზადების ჩვენ, ისე რამოდენიმე იყო თამაშები, სადაც დაგმიანდა ხელფასების და პრემიების გაცემა, მაგრამ ეს არ იყო კატასტროფული, როგორც წინა წლებში ხდებოდა ისე. უშენ შევხვდით ქალაქის მერს, დავით სარსანიას, იქ საუბარი იყო, არის დარჩენილი ნოემბრის ხელფასი გასასტუმრებლები და ორი თამაშის პრემია, რაზეც შევკვირდა და ამ კვირაში გასტურდება ეს ვალები, მილაპარაკეთ მომავალი წლის ბიუჯეტზე და მეტი მაქვს, რომ რაც ქალაქის ხელმძღვანელობას გუნდის მიმართ ჩაფიქრებული, ის პიროვნები გაკეთდება ყველაფერი და დარწმუნებული ყავით იმაში, რომ თუ ის პიროვნები გაკეთდა, რაზეც უშენ იყო საუბარი და გამოიყო ეს თანხა, ფოთის კონცერტი აუცილებლად უკვე მაისის ბოლოს, ოდესაც დამთავრდა ჩემპიონატი, ერთ-ერთი უმაღლესი ლიგაში დაბრუნდება უმაღლეს ლიგაში. თუ მართველობა გამოყოფა, რადგანაც ჩვენ ვართ ინფორმირებული და გვაქვს ვარცახის გულში 300,000 ლარი ბიუჯეტიდან, ამას იმატება სპონსორული დახმარებები საქართველოს ბანკიდან და პორტიდან. თანხას გეტყვით პორტიდან რამდენია, რამდენადაც ვიცი, მიმდინარეობს მოლაპარაკება პორტთან და ალბათ პორტიც ამომიგდება ხარში, როგორც ერთგან ამბობს ყოველთვის. მინდა ჩემპიონატებს მადლობა უთხრა იმ ხელმძღვანელობას, ვინც გვერჩენდა, როგორც ჩვენთანაც ისე კლუბის ხელმძღვანელობას. იგი არის ძალიან კარგი, მაგრამ თამაშის ხარესხი, როგორც თავარი წვლილი ვამბობ, რომ მოითხოვს უკეთეს. მე მინდა ყველასთან ერთად ქალაქის ხელმძღვანელობასაც მადლობა უთხრა, იმიტომ რომ მაქსიმალურად მარჩეს გამოყენეს ეს პრობლემა და გუნდს მისცეს იმის საშუალება, რომ ნორმალურად ფუნქციონირებდეს პირველი წრის განმავლობაში და იმედია, რომ მეორე წრეში პატარა პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ მეორე წრე გაცილებით რთული იქნება, მე